შევარჩი ამ ხატლები, რომლებიც სრულიად მათი შემოქმედება და ცხოვრება იყო ერთი და იგივე. ანუ ისინი არიღებდნენ პრივილეგიებს, მათ ჰქონდათ დიდი პასუხისმგებლობა ამ სოფლიოს წინაშე და არ ურიგდებოდნენ აი ამ ხელისუფლებას, იმდროინდელ საბჭოთა ხელისუფლებას, მათ იდეოლოგიას, ამ ხატვართა კავშირებს. Avto Varazi legenda, იმდროინდელი როგორც ქართველი ინტელექტუალების და ხელოვანებისთვის, ასევე საერთოდ საბჭოთა კავშირში. Avto Varazi ამბობდა მე საბჭოთა კავშირში კარგად ვერ ვიცხოვრებ. Და პრინციპში აი ეს მხატვრები, ვინც ახლა აქ არის, ზუსტად აი ამ ნიშნით არის გაერთიანებული. Vatia Davitashvilis namushevebi ai am dozit pirlvat aris gam zalyan saintereso eseti primitivuli ch'reli khalichas gavs da nu ragatsa saotsari mkhatvaria. Da nu Temo Japaridze, romelits zalyan saintereso eseti mparto diapazonis tsarmovadginet ai jvartsma misi zalyan eseti mistiuri namushevari. Formaluri kharets davzliet da ახლა სტილური მრავალფეროვნება, ახლა ოთარ ჩხატეშვილი პოლი სტილურია, ვთქვათ იგივე ავთო ვარაზის ადრეული კოლაჟი, მერე ნაჭურმოტი, ეს ფერწერული ესეთი ფსიქოლოგიური ეგზისტენციალური პორტრეტები, ეს ვთქვათ იგივე ავთო მესხი საოცარი, ეს აბსტრაქციები კონსტრუქტივისტული. Ჩვენთან მოქმედებს ფიროსმანის მუდმივ მოქმედი ექსპოზიცია, რომელიც ჩვენი მუზეუმისთვის, სიღნაღისთვის და ზოგადად კახეთისთვის სავიზიტო ბარათია, სრულიად სიმბოლურია. ფიროსმანის გამოფენის გვერდით გენიალური ქართველი მხატვრების, მე-20 საუკუნის ქართველი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა. ეს არის პირველი უნიკალური შესაძლებლობა, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს დამთვალიერებელს, რომ 6 ქართველი ნონკონფორმის ხატვრის შემოქმედება ნახოს ერთიან სივრცეში. არიან იმ კატეგორიის შემოქმედები, რომლებმაც საბჭოთა კავშირისა და საბჭოური მენტალიტეტისა და გაგებაზე ზოგადად უარი თქვეს ამ სოფხედელობით სიარულზე და მათ აირჩიეს, რომ ყოფილიყვნენ თავისუფალი შემოქმედები და გასულიყვნენ იმ სივრციდან, იმ რეალობიდან, რომელ რეალობაშიც იმ პერიოდში საბჭოთა კავშირი აქცევდა უკლებლივ ყველა ადამიანს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ძალიან მნიშვნელოვანი მხატვრების რეტროსპექტივაზე, რომლებმაც რეალურად საფუძველი დაუდეს თანამედროვე ქართულ ხელოვნებას. აქ სხვათაშორის ამ გამოფენაზე არის ისეთი ნამუშევრები, აი მაგალითად ავთო ვარაზის, რომელიც აი უბრალოდ უნიკალურია. აი ეს არის, აი ეს ნამუშევარი, რომელიც არის ხერხით, ხერხი არის მიკრული, მაგრამ თავარი რა არის? თავარი არის ის, რომ ეს არის მინიმალიზმის და კონცეპტუალიზმის, ასე ვთქვათ, თავისებური რემინისცენცია. ოთარი მოგეხსენებათ, იყო ანტისაბჭოთა მხატვარი, ნონკონფორმისტი და ებრძოდა იმ ტოტალიტარულ რეჟიმს. Ну, ვერაფრით ვერ ეგუებოდა, იმ ჩარჩოებში ვერ ჩდებოდა. ლოკავდნენ და იძულებულს ხდიდნენ, რომ აი ეს დაეთმო, ეს მისი დამოკიდებულება, ეს წინააღმდეგობა და რაღაცნაირად უნდოდათ, რომ მოკლედ დაემორჩილებინათ, მაგრამ ოთარისან ეს არ გამოვიდოდა, იმიტომ რომ შინაგანად იყო მოიამბოხე და ეს იყო დისიდენტურად მოაზროვნე თანაც და მისთვის მნიშვნელოვანი იყო მისი ქვეყანა.
Non-conformistული ხატრების გამოფენა თავისუფლების შტაგონებრივი ხელოვნება დაემატა ორი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, კარლო გრიგოლია და ზურა სეხნიაშვილი. კარლო გრიგოლია გახლავთ ქართული აბსტრაქტული ხანდაკების მნიშვნელოვანი წარმომადგენელი. Მის შემოქმედება საფუძვლად უდევს ბერძნული კლასიკური პრინციპები და მის შემოქმედებაში მკვეთრად არის გამოხატული მისი ინდივიდუალიზმი, მის მიერ რეალისტური ფორმების მნიშვნელოვნად განზოგადება. Рад შეხება მეორე ხელოვან ზურა სეხნიაშვილს, ის გახლავთ პროფესიით მხატვარ რესტავრატორი. მის შემოქმედებაზე ჩვენი გამოფენის კონტექსტში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი ერთგვარი პროტესტის გამოხატვის ენა იყო აბსტრაგირება, ანუ აბსტრაქციის კენმიდრეკილება. თუმცა აქვე იმას დაღნიშნავ, რომ მის შემოქმედება არ შეიძლება განვიხილოთ მკვეთრად ბუნტარისტულ ფორმატში. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ნონკონფორმიზმი არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ხატრული მოვლენა, ეს არ იყო ცხოვრების სტილი. ეს იყო დამოკიდებულება საზოგადოებისადმი და თავისი თავის პასუხისგებლობა. ეს იყო იმ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ხატვარი ეს პირველად მოხდა რა, პასუხისგებელია ყველაფერზე.